ბატონო ვახტანგ, როგორ უნდა იქნეს მიღებული გადაწყვეტილება პარლამენტის წევრთა რაოდენობის გაზრდის შესახებ? კითხვა ფრიად საინტერესოა, მაგრამ უნდა თქვა, რომ სამართლებრივი თვალსაზრისით საკმაოდ რთულიც. როგორ უნდა შეიცვალოს კონსტიტუციის ნორმა, ამ შემთხვევაში ის ნორმა, რომელიც ეხება პარლამენტის წევრთა რაოდენობას. იმ შემთხვევაში, როდესაც იყო გამართული რეფერენდუმი ამ საკითხს. თავის დროზე 2003 წელს, როდესაც ეს რეფერენდუმი დაინიშნა, მაშინვე გამოითქვა რამდენიმე კონსტიტუციონალისტის მიერ მოსაზრება, რომ რეფერენდუმის ჩატარება ასეთი კითხვით არ არის კონსტიტუციური და არ არის სწორი. ვინაიდან კონსტიტუციით განსაზღვრული არის, ზუსტად არის განსაზღვრული კონსტიტუციის შეცვლის წესი. ეს არის კერძო შემთხვევა, სპეციალური შემთხვევა კონსტიტუციის ჩაწერილი, თუ როგორ უნდა შეიცვალოს კონსტიტუცია. და მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციაში არის მუხლი რეფერენდუმის შესახებ და რეფერენდუმის გადაწყვეტილების უპირატესი იურიდიული ძალის შესახებ, ნებისმიერი სხვა გადაწყვეტილების მიმართ, რადგან არსებობს სპეციალური ნორმა კონსტიტუციის შეცვლის, კონსტიტუცია ასეთი წესით უნდა იცვლებოდეს. და ეს წესი არის პარლამენტის მიერ გადაწყვეტილების მიღება 2/3 უმრავლესობით. მიუხედავად ამისა, რეფერენდუმი დაინიშნა, რეფერენდუმი გაიმართა და შემდგომ უკვე 2007 წლიდან 2008 წლიდან ამოქმედდა ის წესი, რომ პარლამენტის წევრთა რაოდენობა უკვე იყო 150 და არა 225. კანონი რეფერენდუმის შესახებ ამბობს, რომ რეფერენდუმით მიღებული გადაწყვეტილება შეიძლება შეიცვალოს მხოლოდ რეფერენდუმით. მაგრამ იმავდროულად არსებობს კონსტიტუცია, რომელსაც აქვს ყველაზე მაღალი იურიდიული ძალა, რომელიც ამბობს, რომ კონსტიტუცია უნდა შეიცვალოს 2/3 უმრავლესობით პარლამენტის მიერ. აქ აშკარად ჩანს წინააღმდეგობა, აი სამართლებრივი წინააღმდეგობა ამ ნორმებს შორის. როგორ უნდა გადაიჭრას ეს საკითხი? ფაქტია, რომ შედგა რეფერენდუმი, ანუ საზოგადოებამ გამოთქვა თავისი დამოკიდებულება. ჩვენა თანამოქალაქეებმა განაცხადეს, რომ პარლამენტში არ უნდა იყოს 150 წევრზე მეტი. და ამ ფაქტს ვერსად გამექცევით. მიუხედავად იმისა, კონსტიტუციური იყო თუ არა 2003 წლის რეფერენდუმი. შესაბამისად, გამომდინარე კონსტიტუციის სულისკვეთებიდან, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი, რომ ხალხი თავის გადაწყვეტილებებს გამოხატავს, თავის სურვილებს გამოხატავს, როგორც წარმომადგენლების მეშვეობით, ასეთ წარმომადგენლობითი ორგანო არის პარლამენტი, ასევე უშუალო დემოკრატიის ფორმით, რაც არის რეფერენდუმი, და ხალხს თავისი გადაწყვეტილება გამოცხადებული აქვს. ამიტომ ჩემი აზრით, სრულიად აუცილებელია პლებისციტის გამართვა, ანუ საზოგადოების აზრის გამოკითხვა იმ საკითხზე, უნდა იყოს, შეიძლება თუ არა იყოს პარლამენტის წევრთა რაოდენობა 150-ზე მეტი. პლებისციტს არ აქვს სავალდებულო იურიდიული ძალა. ის მაშინვე არ იწყებს მოქმედებას, მაგრამ პლებისციტის შედეგი ხელისუფლებას ეუბნება. ჩვენ ხალხს ასე ვსურს და ხელისუფლება კეთილი უნდა ინებოს და გაითვალისწინოს ხალხის გადაწყვეტილება. ამდენად, მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციის თანახმად კონსტიტუციაში ცვლილება შეაქვს მხოლოდ პარლამენტს 2/3 უმრავლესობით, და ეს არ არის დაკავშირებული რეფერენდუმთან. და მიუხედავად იმისა, რომ კანონი რეფერენდუმის შესახებ ამბობს, რომ რეფერენდუმზე მიღებული გადაწყვეტილება შეიძლება შეიცვალოს მხოლოდ რეფერენდუმით. აი ზემოთქმულიდან გამომდინარე, ხელისუფლება ვალდებულია გაიგოს ხალხის აზრი ამის შესახებ და შემდგომ მოიქცეს ამ აზრის შესაბამისად.